სინოდის ხდომაზე ღვთომთავრებმა მიიღეს რამდენიმე გადაწყვეტილება, მათ შორის ცაგერისა და ლენტეხის მიტროპოლიტი სტეფანე გადაიყვანეს სხვა ეპარქიაში და ეს არის ჭყონდიდის ეპარქია. როგორც ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ გრიგოლ კაცია აღარ იქნებოდა ჭყონდიდის ეპარქიის ღვთომთავარი და დადასტურდა ის დააბრუნეს ძველ ეპარქიაში, რომელიც არის წალკისა და დმანისის ეპარქია და მის ნაცვლად დაინიშნა მიტროპოლიტი სტეფანე. ვინ შეასრულებს მის მოვალეობას ცაგერსა და ლენტეხში, ეს არის ამ დროისთვის უცნობი. როგორც ცნობილი იყო, სინოდის ხდომის დაწყებამდე დღეს რამდენიმე ეპისკოპოსის ამისთვის უნდა მომხდარიყო არქიმანდრიტისთვის ეპისკოპოსის წოდების მინიჭება, თუმცა ეს არ მოხდა. შეიძლება ითქვას, რომ ღვთამთავრებმა განიხილეს საკითხი, თუმცა არ მიუღიათ გადაწყვეტილებები ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც შეეხება ჭყონდიდის ყოფილ მიტროპოლიტს პეტრე ცავას, ასე ვრცელდებოდა მედიაში ინფორმაცია, რომ სინოდზე მოხდებოდა მისი საკითხის განხილვა, ეს საკითხიც დადასტურდა. სინოდს არ მიუღია გადაწყვეტილება პეტრე ცავას განკვეთასთან დაკავშირებით, თუმცა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც მის განცხადებებს შეისწავლის და ამის მერე მიიღებენ გადაწყვეტილებას. უნდა დაბრუნდეს პეტრე ცავა საკუთარ ეპარქიაში, ჭყონდიდში, თუ უნდა განიკვეთოს ეკლესიიდან. დასულდა ხომ სინოდი? ბრძანდებოდით თქვენ? დიახ, იქნება მაგას განცხადება, მე ვერაფერს ვერ ვიცი. დიახ, ჭყონდიდში გადადიხართ ხომ თქვენ? არავარ იქნება განცხადება, მე ვერაფერს ვერ ვიცი. საიდუმლო საკითხებში ჩვენ ყველანი ღებულობთ მონაწილეობას და რაც იქნება უმრავლესობის ხმით გადაწყვეტილება, ეს არის ჯანსაღი არის, ეს არის ფისნება. ვიდა სტეფანეს მივლინება ასაკურულია პეტრეზე. როგორც ახლა განსაკუთრებულად არ იყო ისეთი საუბარი, რაღაც გარკვეული შეხება შეიძლება ერთმანეთში ქონდა, გარკვეული აზრთა მიმართებაში. რა კომისია შეიქმნება პეტრეს საკითხთან დაკავშირებით? ყველაფერი იქნება. რა კომისია? აი, მაგ კომისიის თაობაზე ყველაფერს გეტყვი. რა უნდა შეიძლება? სინოდის ხდომის გადაწყვეტილება ცოტა ხანში გახდება ცნობილი და იქნება საუბარი გარეჯის საკითხთან დაკავშირებით. ალავერდელმა წარადგინა მოხსენებას ხდომაზე და საუბარი არის იმაზე, რასაც საუბრობს პროკურატურა ამ ხნის განმავლობაში, რომ 17-18 წლების რუკებით უნდა მომხდარიყო საზღვრის გავლება ამ ტერიტორიაზე და დამატებით საპატრიარქო გეგმავს, რომ საკუთარი ტელევიზიით მოამზადოს გადაცემათა ციკლი დავით გარეჯთან დაკავშირებით. გარდა ამისა, კიდევ ერთი საკითხი განიხილეს ღვთომთავრებმა, ეს არის ვაქცინაციის თემა და როგორც ისინი ამბობენ, შეთანხმდნენ, რომ ეს იქნება ვაქცინაცია და არა ჩიპიზაცია და ისინი მისცემენ კურთხევას მრევლს, რომ ჩაიტარონ ვაქცინაცია და არ დააკისრებენ მათ სანქციებს, რაც ეხება ზიარების საკითხს. შვილს, თქვენ შვილს, აი უბრალო წამალი მიაწოდოთ ერთი წუთით, უბრალო წამალიც რომ მიაწოდოთ, შეიძლება 9 ექიმთან გადარიგოთ და იქიდან გამომდინარე იმჟელოთ. როგორც 38 წელს იყო შეთქმული ლუკა და იქიდან გამომდინარე რაღაცა თუ გადაცდომა, გადაცდომა მერე 40-იან წლებში იყო, 70-იანებში თუ 80-იანებში, ამას გასწორებს ყველაფერს ის, რაც საქართველოს მხარესათვის იქნება დამაკმაყოფილებელი. ვაქცინაციას არ განიხილება როგორც ჩიპიზაცია და როგორც ესეთი, ეს უფრო ბიოლოგიური საკითხი არის და ეს მედიცინის საკითხი არის და ჩვენ ნუ დღეს იქნება, რა თქმა უნდა, კომისია იტყვის, რომ როგორც ყველა საღი აზრი რომ არ დაპყრობდებიან ის ადამიანები, ჩვენ კი არა, თვითონ გაეროს აღმიღებული ესეთი ისა, რომ ვინც გაიკეთებს და ვინც არ გაიკეთებს, მათ შორის რაიმე განსხვავებები არ იყოს. ისევე ჩვენი მხრიდანაც არანაირი განსხვავებები არ იქნება, ვინც გაიკეთებს და ვინც არა. სინოდმა იმსჯელა ამის თაობაზე და აღიარა, დაადგინა, რომ ეს არის ქართული ძეგლები და რომ საზღვრის ხაზი უნდა გაევლოს 1927-1938 წლებში აზომილი და შემუშავებული გეგმების საფუძველზე დაბეჭდილი 200,000-იანი რუკების მიხედვით, რომლის გამოყენების აუცილებლობაზე 1996 წელს ორმა ქვეყანამ მოაწერა შეთანხმებას ხელი.
სინოდის ყოფილი მიტროპოლიტი პეტრე ცავა პასუხობს სინოდის სხდომის წევრების გადაწყვეტილებას. ის ამბობს, რომ არათუ კომისია საეკლესიო სასამართლო უნდა შეკრებილიყო და განეხილა მის მიერ წარდგენილი ბრალდებები და უნდა მოესმინათ იმ მოწმეებისთვის, რომელთა სიაც აქვს პეტრე ცავას. ის ამბობს, რომ არ აქვს იმედი, რომ სინოდის სხდომის მიერ შექმნილი კომისია იქნება ქმედით. წმინდა სინოდს არათუ კომისია შეექმნა, არამედ უნდა შეესრულებია საეკლესიო სასამართლოს ფუნქცია, რომელიც აქვს მას მითვისებული, ან უნდა დაეარსებია, ან უნდა აღედგინა საეკლესიო სასამართლო და რჯულის კანონის, ეს ვთქვათ, მიხედვით სასამართლომ უნდა იმსჯელოს ყველა პრობლემატურ საკითხზე. მე რამდენიმე წელია ვთქვი, რომ დავიწყოთ ჩემგან, მაგრამ იგივე უნდა თქვას კათალიკოს პატრიარქმა, რომ საეკლესიო სასამართლომ უნდა იმსჯელოს და მკაცრი ზომები მიიღოს სასულიერო პირების იმ ეროტიკულ სკანდალებზე, რომლებიც მრავლად არის საუბედურო საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში. მთავრთმა თა დიდმა ნაწილმა დატოვა უკვე საპატრიარქოს ტერიტორია. ისინი დაბრუნდებიან სავარაუდოდ საკუთარ ეპარქიებში, რაც შეეხება ოფიციალურ განცხადებას. დაახლოებით რამდენიმე სამ საათში იქნება უკვე განჩინება დღევანდელი სინოდის სხდომის, სადაც იქნება დეტალურად აღწერილი საკითხები და გადაწყვეტილებები. და რაც შეეხება ოფიციალურ განცხადებას, საპატრიარქოს პრესსამსახურმა სოციალური ქსელითში დაწერა, რომ ის მზად იქნება კომენტარისთვის მას შემდეგ, რაც დაასრულებს განჩინების ტექსტზე მუშაობას.